გამარჯობა ვიემძგუნდი წარმოგიდგენ საქმის კურს რომელსაც ბეკა ბაციკაძე გაუძღვება 2022 წლის მეოთხე კვარტალში საქართველოში უმუშევრობის დონე წინაწლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 3% პუნქტით შემცირდა და 16.1% შეადგინა საქსტატის მიერ გამოქვეყნებული სამუშაო ძალის მეოთხე კვარტლის მაჩვენებლების მიხედვით 2022 წლის ოქტომბერ-დეკემბერში წინაწლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დაქირავებულთა რიცხოვნობა 42.900 კაცით გაიზარდა და 884.000 მიაღწია, ხოლო თვითდასაქმებულთა რიცხოვნობა 18.000-ით 420.000 ადამიანამდე გაიზარდა. ამავე პერიოდში უმუშევართა რაოდენობა 42.300-ით შემცირდა და 249.500-ი შეადგინა. Ამავე პერიოდში უმუშევრობის დონე როგორც საქალაქო, ისე სასოფლო ტიპის დასახლებებში შესაბამისად 3.7 და 1.9% პუნქტითაა შემცირებული. Ianuarie, საქართველოს მთავარი საექსპორტო ბაზარი რუსეთი იყო. Საქსტატმა დღეს 2023 წლის იანვრის საგარეო ვაჭრობის სამსახური ანგარიში გამოაქვეყნა დოკუმენტის მიხედვით გასული თვის განმავლობაში საქართველოდან უცხოეთში 459 მილიონი დოლარის ღირებულების საქონელი გავიდა ექსპორტზე, მათ შორის ყველაზე მეტი 87 მილიონი 800.000 დოლარის ექსპორტი რუსეთის ფედერაციის ბაზარზე განხორციელდა. Საქსტატის მონაცემებით ევროკავშირზე ექსპორტის 16% მოდიოდა, ხოლო დსთ-ზე 60%. Სხვა ქვეყნებზე კი 24%. Რაც შეეხება უშუალოდ რუსეთში ექსპორტზე გატანილ საქონელს, მათ შორის პირველ ადგილზეა ფეროშენადნობები 45.300.000 დოლარი, ღვინოები 11 მილიონი, მსუბუქი ავტომობილები 7 მილიონი დოლარი. Რუსეთი დაწინაურებულია როგორც საქართველოს ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორი ქვეყანა. ქვეყნის უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორების სამეული ასეთია: რუსეთი, თურქეთი და აზერბაიჯანი. Რუსეთი ლიდერობს მთავარ საიმპორტო ქვეყნებშიც. იანვარში რუსეთიდან 175 მილიონ 800.000 დოლარი საქონელი შემოვიტანეთ. Ნახოთ, როგორი იყო საქართველოდან ექსპორტის შაშლილი მაჩვენებლები. Გასულ თვეში საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი მსუბუქმა ავტომობილებმა დაიკავა 104.3 მილიონი დოლარით, რაც მთელი ექსპორტის 22.7%-ია. მეორე ადგილს იკავებს სპილენძის მადნები და კონცენტრანტები 68.1 მილიონ დოლარით, მთლიანი ექსპორტის 14.8%. წინათვეებში ჩავარდნის შემდეგ გაიზარდა ფეროშენადნობების ექსპორტიც, ძირითადად რუსეთის ხარჯზე. ფეროშენადნობების ექსპორტმა შეადგინა 50.800 მილიონ დოლარი, საიდანაც 45 მილიონ დოლარზე მეტი რუსეთზე მოდიოდა. ექსპორტზე იანვარში 449 მილიონი დოლარის პროდუქცია გავიდა, 18.5%-ით მეტი 2022 წლის იანვართან შედარებით. საექსპორტო ბაზრებს შორის ყველაზე მკვეთრი ზრდაა პერუში, ასევე ყირგიზეთსა და ესპანეთში, კლებაა ბულგარეთში. Ეკონომიკის სამინისტროს საცალო ვაჭრობის შესახებ კანონპროექტს მოამზადებს აღნიშნული სიახლე ეკონომიკის, ფინანსთა და სოფლის მეურნეობის მინისტრების და სადისტრიბუციო კომპანიების შეხვედრაზე გაჟღერდა. შეხვედრაზე საქართველოს სასურსათო სამომხმარებლო ბაზარზე არსებული ვითარება განიხილეს, რას დაარეგულირებს კანონპროექტი, რა ინფორმაცია მიეწოდა ბიზნესმა მთავრობას. დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი ივა ჭყონია გვერდება პირდაპირ ეთერში. ივა, მოგესალმები, მადლობა შენ დროისთვის. Მადლობა მოწვევისთვის, ზეთა მივესალმები ტელემაყურებელს. Პირველ რიგში მოდი კანონპროექტზე დავიწყოთ საუბარი. ჩვენ გვახსოვს, თქვენ ჰქონდათ მათ შორის ინიციატივა კანონპროექტთან დაკავშირებით. Არის თუ არა დაახლოებით იგივე, რაზეც ეკონომიკის სამინისტრო აპირებს ბიზნესთან ერთად მუშაობას და რა ტიპის, ასე ვთქვათ, რეგულაციები შეიძლება იყოს ამ კანონპროექტში? Დიახ, ჩვენ წლებია ვსაუბრობთ იმ ევროპულ გამოცდილებაზე, რომელიც არაერთ ევროპულ ქვეყანაში არის და აგრეთვე ავით უახლოვეს მომავალში გარკვეული კანონპროექტი შეგვემუშავებინა, რომელიც სავაჭრო კუთხით ბაზარს დაარეგულირებდა. აქ არის, რა თქმა უნდა, გარკვეულ რეგულაციებზე საუბარი. ახლა თქვენი ეთერი ნამდვილად არ გვეყოფა, რომ ჩავშალოთ, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებით მე საკმაოდ ფართო ბიზნეს ფორუმი მქონდა მოწყობილი და ახლოებით 2 წლის წინ, სადაც თავრობის ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, ბიზნეს ომბუდსმენიც ესწრებოდა და კონკურენცი ეროვნული სააგენტო, სადაც სხვადასხვა ქვეყნის მაგალითები განვიხილეთ, სად რა როგორ რეგულირდება. აქ, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ტკივნეული საკითხი კომპანიებისთვის, რაც არის, ეს არის გადაუხდელი თანხები, ეს არის დაგვიანებული გადახდები, ეს არის დაკეტილი მაღაზიები, ეს არის, ვთქვათ, იგივე რეალიზებული პროდუქციის 60-80 დღის შემდეგ გადახდა, ვთქვათ, რაღაცა გარკვეული მაღაზიის გახსნის გადასახადები, რაც შემდეგ გარკვეულწილად ძიმე ტვირთა დაწევს კომპანიებს და რაღაც ბერკეტი რჩება. აი, რამდენიმე მნიშვნელოვანი საფუძველი, რო თქვათ, რაზეც დაშენდება კანონპროექტი, გასაგებია, რომ თლიანად ვერ ჩავშლით, მაგრამ ანუ ბიზნეს ურთიერთობების ნაწილში დაარეგულირებს, ვთქვათ, დისტრიბუტორებსა და რიტეილ შორის, თუ აი რა იქნება მთავარი, ეს დაშენდება. ჩვენთვის რაც
ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის რა თქმა უნდა ის ურთიერთობები დაარეგულიროს, რაც ვიტყოდი რომ დღევანდელ დღეს ცალხელში არის ძალაუფლება, იმიტომ რითელ სექტორი გაცილებით უფრო ძლიერია დღეს ვიდრე სადისტრიბუციო კომპანიები, იმიტომ წლიდან წლამდე უფრო და უფრო მეტად ძლიერები, უფრო და უფრო მეტად იძენენ ძალას და ძალაუფლებას. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი აქვე მინდა ხაზი გაუშვა, რომ ამ კანონპროექტის შემუშავების პროცესში აქტიურად იყოს ჩართული როგორც ჩვენი მხარე, აგრეთვე რითელ სექტორის მხარე, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა ამითი ვიღაც და ვიღაც საკმაოდ სერიოზული ზიანი მივაყენოთ ბაზას, რამაც შეიძლება პირიქით სავალალო შედეგები მოიტანოს. ამიტომ იგივე ეს კანონპროექტი მინდა ხაზი გაუშვა, რომ ევროპულ სხვადასხვა ქვეყნებში არის ინდივიდუალურად, აქ არ არის თქვა ერთი სტანდარტული კანონი, რომელიც არის რაღაცა მორგებული ევროპის ქვეყნებზე, არა, აქ არის ინდივიდუალურად, აბსოლუტურად და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სწორად იქნას კანონპროექტის შემუშავებელი, რაც თქვათ არ იყოს წნეხი როგორც რიტეილ სექტორისთვის, აგრეთვე რა თქმა უნდა სადისტრიბუციო კომპანიებისთვის იმ მიმართულებით, რომელი მიმართულება ძალიან ტკივნეული არის, იყოს შემამსუბუქებელი, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ საკუთარი თავის დაცვას ვერ ვახერხებთ. იგივე ხაზი მინდა გაუსვა, რომ სასამართლო სისტემი და გამომდინარე მაგალითად არაერთი დავა ყოფილა სასამართლოს შეტანილ, რომლებიც წლებიჭიანურდება და ამ წლების განმავლობაში უბრალოდ კომპანიებიც აღარ არსებობენ და აქ არის ათობით მილიონ ლარზე, რომელიც კომპანიებმა დაკარგეს, რომლის გადასახადი. ივან, მთავარი მოტივაცია ალბათ არ სჭირდება მაყურებელს შეხსენება, მაგრამ მთავარი მოტივაცია თქო ამ შეხვედრის და ამ კანონპროექტის საუბრის მათ შორის ფასების დაწევა იყო, რომ ის მოწოდებას პრემიერმა გააკეთა ეკონომიკის სამინისტრომ გააკეთა განცხადება, რომ მომზადება კონკრეტული სამოქმედო გეგმა ცალკეული დასახელების პირველადი მოთხოვნის სასურსათო პროდუქტებთან მიმართებაში და შემდეგ მარკეტებთან და დისტრიბუტორებთან შეთანხმება რომ მოხდეს მთავრობის. რა პროდუქტები შეიძლება ამ კალათში შევიდეს და რა ტიპის შეთანხმებაზე შეიძლება იყოს საუბარი, რომ ვთქვათ იგივე საგადასახადო მექანიზმები, რომელიც აქვს რიტეილ სექტორს, ის აღარ გავრცელდეს ამ პროდუქტებზე, თუ აი რა შეიძლება ამაზე თუ იყოს საუბარი. და აქ კონკრეტულად არაფერზე არ ყოფილა როგორც ესეთი საუბარი, თქვა რა მექანიზმები შეიძლება იყოს მომავალში, აქ უბრალოდ რაც დაგვიანონს ეს რომ შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომელსაც უხელმძღვანელებს კონკურენცია აგენტო, მის ხელმძღვანელი ბატონ ირაკლი ლეკვინაძე, სადაც ჩართული იქნება აგრეთვე აქტიურად შემოსავლები სამსახური, სადაც ჩავერთვებით ჩვენ როგორც იმპორტიორი კომპანიები და სადისტრიბუციო და რიტეილი იქნება აქტიურად ჩართული, რაც მნიშვნელოვანი იყო ჩვენ დეტალურად მივაწოდეთ თქვათ ფასწარმოქმნა რისგან შედგება, თქვათ რა ხარჯები უწევს კომპანიებს და თქვათ რა ბონუსების გადახდა უწევს და სხვა გადასახადების იგივე რიტეილ სექტორისთვის. რა თქმა უნდა, აგრეთვე რიტეილ სექტორმაც წარმოაჩინა, თქვათ მისთვის რა ხარჯები არის და ასე შემდეგ, ალბათ რასაც დეტალურად თვითონ უკეთესად ახსნის რიტეილ ასოციაცია, ალბათ თუ მოიწვევთ რისგან შედგება მათი ხარჯები და ასე შემდეგ, რითვის ჭირდებათ ის მაღალი გადასახადები, რასაც ხოვენ და რაც მნიშვნელოვანია და რაც თავარია, დაინიცირდა რომ შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომელიც იმუშავებს იმაზე, თქვა რა რესურსი შეიძლება მოინახოს კონკრეტულად იმ პირველადი მოხმარების პროდუქტებზე, სადაც შეიძლება თქვა კიდე უფრო მეტი შვება ნახოს მოსახლეობამ და კიდე უფრო მეტად შემცირდეს ფასები, თუმცა აქვე მინდა გითხრათ რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში ვნახავთ რომ კლება ისედაც შესამჩნევი არის ფასების, თუნდაც იგივე ზეთის ფასი რო ავიღოთ, რომელიც 6-7 თვის წინ იყო დაახლოებით 10-დან 15 ლარამდე, დღეს შეგვიძლია ვნახოთ რომ სადღაც 4-დან 5 ლარის ფარგლებშიც კი მერყეობს დაღწე. თუმცა აქ ძალიან ბევრი რამე არის, თქვა დიფერენცირებული, იგივე 100 ტონი პროდუქცია რადიკალურად სხვა ფასი არის ბაზრობებზე, რა თქმა უნდა დაღწე მიტანილი პროდუქცია კიდე სხვა ფასია, იქ ძალიან ბევრ გადასახადზე არის საუბარი, მათ შორის არის იქ საწვავი, მათ შორის არის იქ ხელფასები, ამორტიზაცია, ასე შემდეგ შეფუთვის გადასახადი. ამიტომ აქ მნიშვნელოვანი ციფრა თქვა ფასწარმოქმნა კი არ არის, რომ აი ვისაუბროთ რომ მაღალია ფასწარმოქმნა, არამედ საბოლოო მოგება კომპანიებს რაც რჩება, თორე იქ შემთხვევაში ფასწარმოქმნა როდესაც 50% არის, იქიდან დამრწმუნდეთ დაახლოებით 30% არის პროპორციულად მარჟაში, რომ თქვა და ხშირ შემთხვევაში დაახლოებით ალბათ 10-დან 15%-ამდე მხოლოდ მარკეტინგული გადასახადი უწევთ კომპანიებს და ის 15% იმ 15%-ნა რომელიც შემდეგ კომპანიებს რჩება და ახლობებით ალბათ 3% რჩება საბოლოო მოგება. და იგეგმა თუ არა შემდეგი შეხვედრა. დეტალურად კიდე კომპანიების სახელით პროდუქციებზე ვერ ჩავშლე ნამდვილად, ალბათ ეს სამუშაო ჯგუფი როცა შედგება იქ უფრო ცხადი იქნება. აი როდი შედგება ეს სამუშაო ჯგუფი და შემდეგი შეხვედრა თუ დაიგეგმა უკვე ამ შეხვედრის შემდეგ. ანუ და ამ კვირაში უკვე დაიწყება სამუშაო შეხვედრა უშუალოდ კომპანიებთან.
იმიტომ რომ მე წარმოვადგენ ასოციაციას და კომპანიების მაგივრად დეტალურად იმ ციფრებზე ვერ ვისაუბრებ, შეხვდებიან კომპანიებს, ვისაც პირველადი მოხმარების პროდუქციის, ვით პირველადი მოხმარების პროდუქციის იმპორტით არის და დისტრიბუციით დაკავებული, შემდეგ უკვე რიტეილ სექტორის წარმომადგენლებს შეხვდებიან და ნუ შესაბამისად ალბათ რაღაცაზე შეჯერდებიან და რაც უკეთესი იქნება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის, იმ გადაწყვეტილებას მიიღებენ, რომელიც რა თქმა უნდა ბიზნესისთვისაც საზიანო არ იქნება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. Ored amaze iqo ik saubari da zauba iqo zustad vicepremieris khrida rom mishnolovani aris ratkomda chveni mosakhleoba da agdeto mishnolovani aris gavitualisinot biznesis interesebit rat fikrop ro sakmaot sech pozitivura da isakheba sabolo jashi madloba iva ivaqonia sakartvelos distributorta biznes asociatsiis prezidenti iqo chveni stomari vemshdobebit mas pasrulebt amit sakmis kursis gamushebasats bm.gz-ze tsaikitvat dgis mtavar ekonomikur da biznes siakhleebs trovit